აი ვაგზლებთ ამ პროგრამის განხხილებას, historys რაც ქვია და ეხლა ნახავთ როგორ ხდება ამ დროის ხაზის შექმნა, მაგრამ მანამდე მე და ერთი ნიუანსი დავაზუსტოთ. ეს პროგრამა George Robert-ის ბეტა ვერსიაში არის, ანუ კიდე დასახვეצי არის და თუ ნახავთ რა თქმა უნდა რაიმე პრობლემა შეგძლიათ ამ mail-ზე მიწეროთ, რათა გამოასწორონ და უკეთესი გახადონ, ხო? ეხლა ნახავთ როგორ ხდება ამ დროის ხაზის შექმნა. ამისაკეთება შეგვიძლია ახheden ჩვენს class-ის გვერდზე შევვალთ create timeline and გადავიდეთ თემ ტაიმლაინის გვერდზე და ქვემოთ რო ჩავედით, აქ არის ჩვენ მიერ შექმნილი ტაიმლაინი. ჯერ 0-ია, ახლა მოკ აქრო დავაჭიროთ, შეიქმნება ახალი ტაიმლაინი. კიბეთ უნდა ახლა ვართ ამ უილი დროის ხაზის რედაქტირების გვერდზე. აქ უნდა აღნიშნო, რომ ეს დროის ხაზი პრინციპში გავს თავისი დიზაინით და სტრუქტურით Facebook-ის ტაიმლაინს, ხო? და ახაც არის ესეთი ფუნქცია, შეგვიძლია დაამატოთ ზეითათი ბანერი, ეწოდებული კავერი. მოდით რააც სწრაფად ჩავასვათ აქ. თქვათ იყოს ეს. და ახლა მთელ სიგანეზე გაშtilde. ხანუ ეს პატარა სურათი იყო, ესე ცოდი ხარაცვით აჩვენა. ესაც უნდა გაითვალისწინოთ, უნდა უფრო განერი სურათები ჩასვათ აქ. და აქვე აღნიშნავ ეს ფუნქცია ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩდება урна წიceli ეს ისეა ჩეფერელი და აქედან შეგვიძლია წაშალოთ. პრინციპში შემდეგ ობიექტებსაც რო ვნახავთ, ყველა სა აქვს ეს ფუნქცია წაშლის, რომელიც გამოსახულია ამ ორნის საფეთ. ესეაკეთება შეგვიძლია კიდე, ხო? და შეგვიძლია ამ სურათს, ხო, დაუწეროთ ტექსტი, ანუ აღწერა რაც იქნება ამ სურათის. და სურათზე მაუს რო მიიტანენ, ან რაღაც ქვემოთ დაიწერება ეს ტექსტი ამ კონკრეტულ ფოტოსთან დაკავშირებით, ხო? კიდევ ბატონო, გავაგზავნოთ, შემდეგ შეგვიძლია დაამატოთ მეორე პატარა სურათი, ასევე რომელიც გამოჩდება აქ. დავაჭერთ ამ რელაქს და გამოჩდება ფანჯარა, საიდანაც ავარჩევთ სურათ ჩვენი კომპიუტერიდან. აქაც როგორც ხედავთ, შეგვიძლია წავშალოთ და დავამატოთ ტექსტი. ეს რაც შეxlabel პირველ ვიზუალურ ობიექტს, ხო? შემდეგ ეს არის ჩვენი დროის ხაზის სათაური. წავშალოთ ინგლისური რაც არის და დავწეროთ ქართულად. сатаури. Да акцертvarphi vtslat sheguliya tekstis dazera am konkretul drovis khazsan da kashirebit, kho gachnia rashinas is ikneba. Ak sakmot vtslat ari adgili rom dazerot ami shesekh. Esari zeytsadi satauri, aghzera da shemdeg mudis pirveli khsatauri. Ak ari shasholebo rom randomime nazilad taqo tvkveni drovis khazi. Tkvat igos es pirveli satauri. სურათქვე სათავრო. კი ბატონო, ახლა ვნახოთ თვითონ ობიექტები, როგორ იქნებოდა. ობიექტებს, ანუ ობიექტებს პირوبتად უწოდებ, ეს არის სხვა სხვა ტიპის ინფორმაცია და იმისთვის რომ შევქმნათ ვაჭერთ ამ პლუს, რომელიც არის აქ შუაში, გამოჩნდება ესეთი პატარა ფანჯარა. და გვაკ გვაკ რამოდენიმე არჩევანი, ახლა თითოეულს განვიხილოთ. დაまずყვოთ პირველ ვის არის ტექსტი. და თქვათ, აკ თავწერთ ტექსტი, ხო? შევქმნათ მეორე ობიექტი. ეს არის სურათის ჩასმა. და სურათის ჩასმა არის ორი ვარიანტი. შეგვიძლიათ ინტერნეტიდან ناخد რაიმე სურათი, თქოე. ორი მოაძებნოთ. ავიღოთ ეს სურათი. და ამ სურათის ელექტრონული მისამართი ავიღოთ, შეგვიძლია ეს მარჯვენა დავაწკაპუნოთ და აქ წერე ხო, ამას დავაჭერთ. ეს შენახულია და აქ ჩავსვავთ ამ ლინკს, Ctrl V. და ვაჭერთ relax upload, ხო? ახლა ეს პროგრამა ინტერნეტით შემოძენს იმ სურათს და ჩასვავს აქ. აქვე წერთ საიტენარიის ეს სურათი და შეგვიძლია დაურთოთ ინფორმაცია ამ სურათის შესახებ. რა თქმა უნდა, საერთოდ გავაკეთოთ. ეს არის ერთ ਇੱਕ და სურათის ჩასმის. ხოლო როდესაც შეგვიძლია თადგილი შევოცავთ, თქვა სურათი იყოს პირველი, ხო, აი გადავიდა ზევით სურათი, ტექსტი არის რიგით მეორეზე. ანუ ზუსტად ადგილმდებარეობას ვერ უთითებთ, უბრალოდ თამინდებობას შეგვიძლია შევოცავთ, მე პროგრამა ავტომატურად ალაგებს ამ ობიექტებს. ნახოთ მეორე და ამატოთ სურათი კომპიუტერებიდან, ისევ შევიძოთ image და ვაჭერთაკი upload from computer. ისე გაიხსნება ეს ფანჯარა და აიტვირთება ჩვენი კომპიუტერიდან. ახარ შეგულიათ, წყარო მივუთითოთ და აღწერა. შეხადი აქ როგორც შეიძლება ტექსტს აწეროთ შეიძლება. და როგორც ხედავთ, შეგულიათ წყარო, ნებისმიერი ობიექტი ა თქვა სწრაფადის შემთხვევაში შეგულიათ თვითონ სწრაფადის წყარო და ეს ობიექტი დაარჩეს და მეორე სწრაფადის დაამატოთ ან თვითონ ტალიანათეს თესტურათის ობიექტი წარშოვა. კარგი, ნახოთ შემდეგი, ეს არის ვიდეო. ან დაكم და მიუთითოთ YouTube-დან კონკრეტული ვიდეოს მისამართი, თქვათ. აბრჩოთ რომელიმე, კომპიუტერიდან ვერ ატვირთავთ, მაგრამ შეგვიძლია YouTube-ზე ატოთ თქვენი ვიდეო და ექიდან მე ჩასვათ ამ დროის ხაზში. რომელიმე ვიდეო ნახოთ, თქვათ ეს. აქ ჩასვათ კონკრეტული თამ ვიდეოს ლინკს, ხო? და ახლა შეგიძლიათ მე თვითოთ ახსერა ვიდეო შეფები. ნახოთ შემდეგი ობიექტი. ეს არის აუდიო. აქაც როგორც უბრალოდ შეთხვევაში შეგიძლიათ მოძეროთ რაღაც აუდიო და იმის ლინკი ჩასვათ აქ და დააჭიროთ აფლოადს, ან თქვენი კომპიუტერიდან ატვირთოთ რაღაც აუდიო ჩანაწერი. თქვათ იყოს ეს სათაური აუდიოს და აუდიოს ახსნა. ხო? აქედან შეგიძლიათ აშალოთ ეს აუდიო ფაილი, სხვა დამატოთ ან თვითონ ეს ობიექტი აუდიო ფაილის მოაშროთ. ნახოთ შემდეგი და ეს არის რუბრიკა did you know, ანუ ეცოდეთ თუ არა, სამწუხაროდ ამ did you know-ს ვერ წwrit, ან ინგლისურად იწერება და ეს დაკეცება შეგვიძლია, შეგვიძლია ავტორთოთ სურათი. აქაც ან კომპიუტერიდან ან ინტერნეტიდან თქვათ იყოს ეს და დავწეროთ ტექსტი. ეს სურათებს წყარო, ხო? და ტექსტი. პრინციპში ამ დაკეცება შეიძლება იგივე სურათის და ობიექტი თუმცა ეს ვიზუალურად განსხვავებულია ხო რა თქმა უნდა ობიექტი არის ვიზუალურად განსხვავებული და შეიძლება ყურძღების მიქსებისთვის გამოყენებადი იქნეს ვიდრე 90 სხვა ობიექტები ჩარჩო აქვს ყველა თეთრი ნახოთ შემდეგი ეს არის უკვე და ეს არის ბრალობი თი არქივანის მქონე კითხვა ან პასუხებს თქვენ თვითონ პასუხებს თქვენ თვითონ სწთავაზობთ მოსწავლეებს ახალ შეგულიას სურათის დამატება აქცენტ კითხვის თქვა. აფრინგველია, ახაც ხვალ სრუათის ზყარა და არქივებითი პასუხები. ახლა მე მეორე არქივები პასუხები მივუმატოთ, ხო? აქედან დააჭერთ Eternal Ransom და დააჭერთ ამ პასუხს. სწორი პასუხი თქვენ უნდა მონიშნოთ, თქვა. არც თხაში ეს არის. აქ მარცხენა მხარეს დააჭერთ და კომპიუტერი დააფიქსირებს, რომ ეს არის სწორი პასუხი. ახლა შევედამატები თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ტექსტი რომელიც გამოყენდება მანქან თუ მოस्तवლეს სწორად უპასუხებს ხო? სწორ პასუხს მოინიშნოს. ეს არის უკავშერი. კი ბატონო. და რაც საინტერესოა, შეგვიძლია გავაკეთოთ კითხვა, სადაც რამდენიმე იქნება სწორი პასუხი. გავაკეთოთ ერთი ეგეთიც. ისე შევადევნოთ აქ, ხო? და თქვა დავსვათ ეს სურათი. ნუ აქ პირobitat ჩამორჩეთ აქ კითხვა. და დავუშვათ აქ იყოს 1, 2 вот 1 ак, 2 ак, 4, да, тк вот მეორე და მეოთხე იყოს ორი پاسخი. და აქ გამორჩეს დავწევთ აქ კავში, რომ წესს ორი იქნება პასუხი. კარგი, და ბოლოს ეს არის ქვეშათა ორი. ხო? ეს არის მეორე ქვეშათა ორი. და აქ წერთ ასევე, ну, ავტომატურად დაჩასვა ტექსტის ობიექტი. И, батણો, ეს არის სულ, რაც არის აქ ობიექტები, სხვადასხვა варіანტი, схატიямиთი. გამოყენება სხვა სხვა რა შეიძლება და სხვა სხვა შინაარსის ჩასმა იქნება ეს ისტორია, გეოგრაფია თუ სხვა რამ, ხო? შეგიძლიათ ეს არის და ბოლოს წერთ ისეთეს დასვდით ტექსტს უთითებთ, ხო? ესეთი ფორમેટ არის, ახაც შეგვიძლია სურათის დამატება. აქ იყოს ტექსტ დააკოპიროთ ტექსტს. ახაც წყარო პრეცეპში ნებისმიერ ნებისმიერ სურათს შეგძლიათ დაურთოთ წყარო რომელიც არის, ხო? კარგი, ਤੇ ახლა ვნახოთ რა გამოვიდა. ამისთვის ავდივარ ზევით და ვაჭერთ ამ ხელახს view the timeline აჰა როგორც ჩანს რა შეიძლება მაქვს ანუ ბოლონტი არ არის გაკეთებული და ახლა ვნახოთ სად არის შეცდომა უნდა იყოს ციფლად მონიშნული აჰა იქ ყო გამოტოვებული ციფხი უნდა იყოს და ისევ ციტელი ფერი იყო და ახლა გაკრა ხო ნახოთ ქვემოთ ეკრან ს ხო ხარ გამოგჭრა მე არა სხვა ყველაფერი რეგზია ესეც ახლა უნდა შე익ნას კი ბატონო უკვე შექმნილი არის ეს დროის ხაზი შეგვიძლია მივცეთ დავალება ჩვენ კლასებს გვაქვს ერთი კლასი და ახლა მივცემთ დავალებას სახით და აქ არის საინტერესო ფუნქცია შეგვიძლია გაოზგიაროთ ხვებს ანუ გავხაროთ ეს დროის ხაზის საჯარო ახლა არის საჯარო მარტო თქვენ ხედავთ და ის მასშტაბები ვისაც გაოზგიარებთ ეს კარგია გაზერება იმ ხრი კარგი რომ თქვათ ბევრი მასშტაბებელი რო გააკეთებს და გააზიარებს ას ბიბლიოთეკასავით შეიქმნება და ფიქრობ ყველა მოიგებს ამით ხო ვთქვათ 1000 მასშტაბებელია და ერთი თვითოს მაინც რო გააკეთებს როგორც ვთებ ძალიან ბევრი საინტერესო რესურსი შეიქმნება ამიტომ გირჩევთ ასეთი ეს ფუნქციაც გამოიყენოთ კი ბატონო ახლა გადავიდეთ მასტავის გვერდზე და ნახოთ როგორ შანსეს მისი მხრიდან კადა თუ ხედავთ და ახლა გამოვშთა მასწავლებლის მიერ შექმნილი დროის ხაზი. ამას გავсныთ ახლა. როგორც ხედავთ, მასწავლებლის ხაზიდან არის ფუნქცია ამის კლასის შედაmatedebis და ცხადია გაზიარების ფუნქციაც არის, მარტო ამ დროის ხაზს ხედავს, ხო, რაც არის. ახლა შევიდეთ კომენტარების დამატება. დავნახოთ ეს ახლა კითხვები, რაც გვაქვს. უბრალოდ ასე არასწორად და პასუხებს, თქვა და არასწორად და პასუხოთ. ეს არის თქვა 0. ის გააძლებს და მეორედ რომ მოვნიშნოთ თქოთ გახდება ლურჯი. ანუ ეს იმაზეც მიანიშნებს მოწავლეს რომ ამ კითხვაში, ხო, როცა ერთხელ მარტო მოვნიშნოთ, ესე იგი ერთი ა ストორი პასუხი. და ერთზე მეც რომ მონიშნოს, უკვე first-class-a ლურჯი ხდება. თქვათ იგივე 4-an 3 თუ 4 მონიშნოს. და თუ დავტოვებ ストор პასუხს, ის გამწვანდება და მიიღებს უყავშირს. ხო ნახოთ მეორე ეკითხვა, ხო? აქ ხოთ ერთი რომ ონიშნოს ჯელურჯია, მაგრამ ორი რომ ონიშნოს, გაწეთდება. ამიტომაც ხდება მოსწავლე რო აქ ამ პასუხში ესტორი არის, ამ ეკითხვაში არის ორი ისტორი პასუხი, ანუ ორი უნდა ონიშნოს. ხოთ რომ დავტოვოთ ახლა, ესეც არის ისტორი და აჰა, მეორე და მეოთხე არის ისტორი, გამწონდა და მეიღო ლოკავშირი. და ამით დასრულებ ამ ვიდეოს. თუ გექნებათ რა კითხვები მომწერეთ ან კომენტარებში დააწერეთ ამ ვიდეოსი, ხო? და ამით დავასრულებ ანდობა ყურატების თვის